თავი 25. დაანაწილეს მსახურებისთვის დავითმა და მისმა მხედართმთავრებმა ასაფის, ჰემანის და იედუთუნის ძენი, რათა ქნარების, ჩანგებისა და წინწილების თანხლებით გაეწიათ წინასწარმეტყველური მსახურება. მათი რიცხვი, რომლებიც ამ მსახურებას ეწეოდნენ, იყო ასაფის ძეთაგან ზაქური, იოსები, ნეთანია და ასარელა. ასაფის ძენი ასაფის ხელქვეითნი იყვნენ და მეფის მითითებით წინასწარმეტყველებდნენ. იედუთუნისგან იედუთუნის ძენი გედალიახუ, ცერი, იეშამიახუ, ხაშაბიახუ, მათითიახუ, შიშა, ექვსნი. თავიანთი მამის იედუთუნის ხელქვეითნი იყვნენ, რომელნიც ქნარზე წინასწარმეტყველებდნენ უფლის სამადლობელს და საქებს სადიდებელს. ჰემანისგან ჰემანის ძენი ბუკიახუ, მათანიახუ, უზიელი, შებუელი, იერიმოთი, ხანანია, ელიათა, გიდალთი, რომამთი, ყეზერი, იოშბეკაშა, მალოთა, ხოთირი და მახაზიოთი. ესენი იმ ჰემანის ძენი არიან, რომელიც მეფის წინასწარმეტყველი იყო. ის ღმერთის სიტყვას აცხადებდა, რათა მისი დიდების რქა ემაღლებინა. ღმერთმა ჰემანს 14 ძე და 3 ასული მისცა. ყველა ესენი თავისი მამის ხელქვეით გალობდნენ, უფლის სახლში წინწილებით, ჩანგებით და ქნარებით, მეფის, ასაფის, იედუთუნისა და ჰემანის მითითებით. უფლისთვის გალობაში განსწავლულთა და მცოდნეთა რიცხვი თავის ძმებთან ერთად 288 იყო. ხარეს წილი, თუ ვის როდის უნდა ემსახურა, როგორც დიდმა, ისე პატარამ, განსწავლულმა და მოსწავლემ. პირველი წილი ერგო ასაფს, იოსებისთვის, მეორე გედალიახუს, იგი მისი ძენი და ძმები 12, მესამე ზაქურს, მისი ძენი და ძმები 12, მეოთხე იცრის, მისი ძენი და ძმები 12, მეხუთე ნეთანიახუს, მისი ძენი და ძმები 12, მეექვსე ბუკიახუს, მისი ძენი და ძმები 12, მეშვიდე იეშარელას, მისი ძენი და ძმები 12, მერვე ესაიას, მისი ძენი და ძმები 12, მეცხრე მათანიახუს, მისი ძენი და ძმები 12, მეათე შიმღის, მისი ძენი და ძმები 12, მეთერთმეტე ყაზარელს, მისი ძენი და ძმები 12, მეთორმეტე ხაშაბიას, მისი ძენი და ძმები 12, მეცამეტე შუბაელს, მისი ძენი და ძმები 12, მეთოთხმეტე მათითიახუს, მისი ძენი და ძმები 12, მეთხუთმეტე იერემოთს, მისი ძენი და ძმები 12, მეთექვსმეტე ხანანიახუს, მისი ძენი და ძმები 12, მეჩვიდმეტე იოშბეკაშას, მისი ძენი და ძმები 12, მეთვრამეტე ხანანის, მისი ძენი და ძმები 12, მეცხრამეტე მალოთის, მისი ძენი და ძმები 12, მეოცე ელიათას, მისი ძენი და ძმები 12, 21 ხოთირს, მისი ძენი და ძმები 12, 22 გიდალთის, მისი ძენი და ძმები 12, 23 მახაზიოთს, მისი ძენი და ძმები 12, 24 რომამთი ყეზელს, მისი ძენი და ძმები 12.